დღეს მე და მამუკამ გადავწყვიტეთ კვერები გაგვეკეთებინა. თავიდან მამუკამ მოზილა ცომი, რადგან მე ცომთან ჭიდაობის ნერვი ნამდვილად არ მქონდა. შემდეგ, რადგან ხელები დასრული ჰქონდა, ბარემ ყველიც დავახეხინე და როგორც ხედავთ, საკმაოდ უკმაყოფილოა ამ გადაწყვეტილებით. შემდეგ ყველს დავუმატეთ ხაჭო და მოვურიეთ. შემდეგ ფქვილიან ზედაპირზე დავიწყეთ ცომის დამასაჟება, რაშიც ეს უზარმაზარი საბრტყელებელი დაგვეხმარა და საჭრელით ასე მრგვალებად დავჭერით და შევუდექით ფუსფუსს. აქ მეგონა მამუკას არ გამოსდიოდა და ბედნიერი ვიყავი, თუმცა გამოუვიდა და ვერ დავცინე, შემდეგ ისევ გავაგრძელეთ ეს ფუსფუსი. აი აქ კი შეგვიძლია უკვე დავცინოთ და ძალიან ვიხარია. და ასე გამოიყურება ჩვენი ვარენიკები. ამასობაში წყალი ადუღდა და უკვე შეგვიძლია ჩავუშვათ ჩვენი კვერები მოსახარშად. წევიდა გაცურე. აი ასე ლამაზად მოიხარშა ჩვენი უგემრიელესი ყველიანი კვერები, შემდეგ ამოვიღეთ, ცოტა კარაქი დავუმატეთ და გემრიელად მივირთვით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად!